შენ გიყვარს ინგლისური სწავლა არა? ან რა კარგი ამინდია არა? აი ეს არა, რო ჩავსვამთ ხოლმე ქართულ წინადადებებში, როგორ თქვათ ეს ინგლისურად? You like learning English, don't you? ანუ შენ ინგლისური სწავლა გიყვარს? არა, ეს don't you ნიშნავს არა. It's a beautiful day, isn't it? ლამაზი დღეა, არა? You study English every day, don't you? შენ ინგლისურს ყოველდღე მეცადინეობ, არა? ესე იგი, თუ დააკვირდით, პირველი წინადადება არის პოზიტივში, ხოლო დაბოლოება არის ნეგატივში, ანუ უარყოფითში. აი შეგვიძლია პირიქით გავაკეთოთ. პირველი ნაწილი იყოს ნეგატივში, ხოლო მეორე ნაწილი იქნება პოზიტივში. და აი ამას უკვე ესე ვთარგმნით. You don't study English every day, do you? შენ არ მეცადინეობ ინგლისურს ყოველდღე, არა?